מי מוקצה רצה שוריץ אל זה מועך ויהיה שחשוקית שני საქართველოს პრეზიდენტს ულოცავს მისი დედულეთი, მისი ზუგდიდი, მშობლიური ზუგდიდი. დამსეთ მათაც მიულოცო ჩვენი გამარჯობა, ვაგზდობინოთ რომ ისინი ჩვენები არიან, ჩვენ ერთნივართ. მე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო თითეული ზუგდიდელის, თითეული ჩვენი თანაგუნდელის ის დიდი წვლილი, რამაც მოგვიტანა ჩვენ ეს გამარჯობა. ხვალიდან დაიწყება ის რაც ყველა ჩვენთაგანს დღეს ასე იმედიანად შევყურებთ. ეს არის ხვალინდელი დღიდან დიდი შრომის, ხვალინდელი გამარჯვებებისთვის, დიდი დიდი მზადებისათვის ბრძოლა. დიდი მადლობა. წინასწარი დათვლის შედეგებით ზუგდიდში გამარჯვა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. უნებრივია ოქმის მონაცემები გვექნება ცოტა მოგვიანებით, მაგრამ უნებიდან მიღებული მონაცემების შედეგად ლიდერობს ქალბატონი სალომე. უნებრივია ეს არის ძალიან საცხარულო გამარჯვება, ეს არის არამარტო ქალბატონი სალომეს და ქართული ოცნების, არამედ საქართველოს გამარჯვება, ქართული ხალხის გამარჯვება და დარწმუნებული ვართ, რომ საქართველოს ისტორიაში ძალიან წარმატებული, საინტერესო ახალი ფურცელი დაიწერება სრულიად საქართველოს ყველა ადამიანის მონაწილეობით. როგორც ეკადრებოდა ქართველებს, როგორც ეკადრებოდა ჩვენს რეგიონს, ისე ჩაიარა პროცესებმა. იყო მცირედი ექსესები, იყო ძდელობა პროვოკაციის, მაგრამ ჯამში ყველაფერმა ჩაიარა მაღალი პოლიტიკური კულტურის მქონე ერისათვის, როგორც შეეფერებოდა, ამდენად ჩვენ ყველანი მოხარული გახდა.